პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ როგორც გაირკვა ყველა ოპოზიციურმა პარტიამ საოლქო და საუბნო კომისიებში მეორე ტურისთვის გამოიწვია საკუთარი წარმომადგენლობები. მაგალითად, კვალიფიციური სუბიექტების შემთხვევაში, ნაციონალური მოძრაობის, ევროპული საქართველოს შემთხვევაში მათ ოფიციალური წარმომადგენლები ყავთ, როგორც საოლქო, ასევე საუბნო კომისიებში და ამ პარტიებმა მიიღეს გადაწყვეტილება და გამოიწვიეს ყველა ასეთი ოფიციალური წევრი მეორე ტურის დღისთვის. რაც შეეხება არაკვალიფიციურ სუბიექტებს, მათ თავისუფალი დამკვირვებლები ყავდათ პირველი ტურის შემთხვევაში წარმოდგენილი უბნებზე და მათაც მიიღეს უკვე გადაწყვეტილება და დამკვირვებლები აღარ ეყოლებათ მეორე ტურში, როგორც ოპოზიციურ პარტიებში აცხადებენ ფარსში მონაწილეობის მიღებას ისინი არ გეგმავენ. რაც შეეხება ოპოზიციის სხვა გეგმებს, ამტუთებში იკრიბებიან ველოსოფისში ოპოზიციონერი პარტიის ოპოზიციონერი ლიდერები და გეგმავენ, თუ როგორი უნდა იყოს საარჩევნო კენჭისყრის ხმის მიცემის დღეს პარალელურად მათი გეგმები. ყველა შემთხვევაში, როგორ ამბობენ, ეს იქნება ქუჩის პროტესტის ფორმითაც გამოხატული, მათი ბოიკოტის პარალელურად. განიხილება რამდენიმე ვერსია, მათ შორის ცოცხალი ჯაჭვის ვერსია, ასევე აქციები სხვადასხვა ლოკაციებზე, სხვადასხვა რეგიონებში. დღეს იმსჯელებენ სწორედ როგორც გეუბნებიან და შეჯერდებიან როგორი იქნება 21 ნოემბრის გეგმა. არჩევნები გაყალბდა მასიურად და ტოტალურად. მეორე ტურიც არის ზუსტად ამისი გაგრძელება და ჩვენ 31 ოქტომბრიდან დღემდე ვხედავდით, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია აგრძელებდა ამ ტყუილის უკვე სამართლებრივად გაფორმებას. ვინაიდან მეორე ტურში არ მონაწილეობ, ცხადია, ლელოს წარმომადგენლები საარჩევნო უბნებზე არ იქნებიან და ამ ტყუილში მონაწილეობას არ ვაპირებთ, რომ მივიღოთ არც ერთი ფორმით, მათ შორის არც დამკვირვებლების გაგზავნით საარჩევნო უბანზე. ბევრი ვერსიები იხილება, მათ შორის ჯაჭვიც, მათ შორის სხვადასხვა ფორმის აქციები. აი ნახოთ, ხა დღეს ყველა პარტია საკუთარ პოზიციას წარმოადგენს და საბოლოოდ შევჯერდებით იმ ერთ მოდელზე, რომელიც ყველასთვის მისაღები იქნება. სიცხლის დერეფანი, ასე როგორც კლასიკური მოდელი, სიცხლის დერეფანი არ განიხილება. აა, იმიტომ რომ ჩვენი ამორჩეველია თუ სხვისი ამორჩეველია, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ არ უნდა მოახდინოთ ზეწოლა ამორჩეველზე, რომელიც მიდის და ხმას აძლევს. არც ერთი ოპოზიციური კანდიდატი არ მონაწილეობს მეორე ტურში, ეს უკვე მრავალჯერ განცხადდა. რა შეეხება ის, თუ როგორ გამოვხატავთ პროცესორს, ამის თუ შევიკრიბეთ დღეს და შესაბამისად მივიღებთ გადაწყვეტილებას ერთობლივად, ჩვენ უკვე გავიწვიეთ უბნებიდან ჩვენი წარმომადგენლებიც და კომისიის წევრები, ისე რომ ქართული ოცნება, ისევე როგორც პარლამენტში, უბნებშიც იზრდება მარტო და შესაბამისად რაც უნდა ის გააკეთოს. მეორე ტურების დღეს ჩვენ გავმართავთ სხვადასხვა ფორმით საპროტესტო აქციებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ზოგან ეს იქნება ჯაჭვი, ზოგან ეს იქნება უბრალოდ აქცია საარჩევნო უბანთან. რაც შეეხება სიცხვილის კორიდორებს, რომელმაც ამდენი მითქმა-მოთქმა გამოიწვია, არავინ არ მოუწყობს სიცხვილის კორიდორებს ამომრჩევლს, მაგრამ ვისაც ექნება სურვილი და რომელ პარტიასაც ექნება სურვილი, რომ უბრალოდ უბანთან გაპროტესტეს მოპარული არჩევნები, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პარტია თავისუფალი ამ არჩევნებში. რამდენიმე ოპოზიციონერ პოლიტიკოს აქვს ვერსია და ინიციატივა, რომ მეორე ტურის დღეს საარჩევნო უბნებთან მოეწყოს სირცხვილის დერეფნები. ბოლო დღეებია მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით დისკუსია ოპოზიციაში, თუმცა როგორც გაირკვა, ოპოზიციური პარტიების უმრავლესობა ამ ვერსიას არ ემხრობა. თუმცა ყველა შემთხვევაში ისინი ამბობენ, რომ პროტესტი ქუჩაში აუცილებლად იქნება დაფიქსირებული 21 ნოემბერს და დღეს შეჯერდებია სწორედ რა ფორმით გამოხატავენ პროტესტს, რომლის მთავარი ადრესატი იქნება ხელისუფლება და საარჩევნო ადმინისტრაცია.